მევარდნა უბრალოდ ნუბის ბაზაზე. 6 მილიონი, 9 მილიონი, 5 მილიონი, 21 მილიონი და მოდი კიდე ერთი ლინკი დაიწერა. შემოდით, შემოდით. აბა ვინ გახდებიან ისინი, ვინც წაიღებენ ამ ბრეინროთებს. ნახოთ, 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 ნახოთ. აბა, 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 სად არიან? სად არიან? აი, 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 ტატო, ტატო. მარი, ო, მარი ლეგენდა, good baby, same house. მათეიო. არ ვიცი, good baby, მაგრამ აქედან მარტო და ჯეიკი, მარი მახსოვს აქედან მარტო. როგორ არის? კაი ბავშვი? ჩემი აქაუნთი დაგავიღე. შენ ხარ? აა Good baby-ს არაფერი გაატანოთ ხალხო. ო, უკვე მომპარეს რაღაცეები ამასობაში. ნუ არ მაქვს? ეგ არის. 22 მილიონი მიდის, მაგრამ შემოვარ ტყე ქვე დათვად გადააქცია, აქ გააქვავეს, მეც გამაქვავეს ამასობაში. ნახოთ აბა როგორ მიდის Good baby, ჩა, ბოლო ვიღაცები ჯობ უკვე წაიღო თავი ბაზაზე, Good baby წაიღოს ტრიპი ტროპი ტრაბა, იმიტომ 22 მილიონი ჩავლო მარეს მიაქ თავის ბაზისკენ. მიდის, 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 არავის არ აინტერესებს, მაგრამ გაიტანა ყველაზე ძვირიანი ბრეინროთი თამაში, რაც კი არსებობდა ამასობაში თუნ თუნკიც მიდის ნოლია ბაზაზე სემის ბროს 5-5-5-ზე წაიღო ესეთი მარტივი ხელი ჯერ არც ერთ შევარდნაში არ ყოფილა ესეთი მარტივი. არც ერთი შევარდნა, ერთადერთი ჯობი დარჩა ესეთი მარტივი შევარდნა. ჯერ არავის არ უნახავს. ესეთ მარტივად 15 მილიონი, 22 მილიონი წაიღეს და არც კი თვალების დახამხამებაც კი არ დასჭირდა საზოგადოებას. ძალიან ცუდი მებრძოლები შემოვიდნენ, ყველანი ისეთი მებრძოლები იყვნენ, რომელსაც არაფერი არ გააჩნდათ. ერთადერთი შემორტყმების ზალით ცდილობენ სემი ცდილობს ისევ, სემი ნულოვანი აკაუნტმა, ნულოვანმა რებირთმა, ხო? მოდი გადავხედოთ ახლა სემის სტატისტიკას. ერთი მოპარული აქვს. პირველად ეხლა შექნა აკაუნთი, პირველად შემოვიდა სტილ ბრეინროტში და მოიპარა პირდაპირ თუნგ-თუნგის 14 მილიონიანი ვერსია. ხალხო, ბედი არ გინდა? პირველად რო შევედი სტილ ბრეინროტში, ნუბინი პიზენინის ძლივს ვიყიდე, ეს კიდე შევიდა და 14 მილიონიანი წაიღო და ვსიო, დამიცარიელიც ბაზა. კაი, შემდეგი რაუნდი. ესეა ჯობია, უცებ შევარდა განადგურა, ესა ნაღდი შევარდა, ეს რა იყო? ესა მარტივი შევარდნა იყო. მეც გამოვიტანე 6 მილიონი. ესა მარტივი შევარდნა იყო უბრალოდ. წავიდა. შევ, შემო, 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 შემო. ვაი, შემო არ დაგიწერია. ვაიმე. ადრე გესმის შეხვა. ვაიმე. წავიდა, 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 წავიდა. დავითი. კიდე ვინ არის? 12 ვარ იმაში პოზიციაში ეს. ო, საბა, მიკა, ტატო. 26 ვარ მე პოზიციაზე. მადლობა. მომავალიო. სემი სემი შემოვიდა. მარი და სემი ისევ დაბრუნდნენ. ლავინ როუსი, ლავინ როუსი დაიღო. მარიმ აიღო უკვე ლავინ როუსი და სემიმაც აიღო უკვე ის იმა როგორ აიღო? სემი ერთ რებირთი ტელეპორტი როგორ გააკეთა? თუ არ გააკეთა? წერა და ის, არ გააკეთა, მომეჩვენა აშკარად? ვაიმე. აქ ეხლა ყველა ჰაკერი იქნება ვითომ? მაგას რო დავაკვირდეთ მგონი ეხლა. აქ ისეთი ბრეინროთებია, მარის გვერდით აქ ბაზა. ვაიმე, დაიძაბა. აუ, მაინტერესებს ვინ გახდება ამ გეჟიობა ბრეინროთების მფლობელი ხალხო? ესეთი ეგზიბიშნები რო გავაკეთოთ, ლაიქები გამოვუშვით, რომ გეჟიობა ბრეინროთები ვიმუშავოთ და ესეთები ჩავატაროთ ხოლმე. მივალაიქოთ პირდაპირ. ეხლა ვერ გამოვიწეროთ არხი რამე რომე რო არ გამოგჩნდეთ ლაივები ამ ამბების. ვაიმე, როდის იღება? ვაუ, ყველა ცდილობს სამივე სართულზე არის თითო-თითო მოთამაშე, რომელსაც უჭირავს უკვე ბრეინროთი. ვაიმე. ვა, შეუვარდა მეორე სართულს. გააგდებინე, სახლიდან აიღო, სხვა გახდა მეორე სართულის მფლობელი. პირველზე ჩამოვიდა ეს მეორე სართულზე ვის იყო 74 წამირჩება და ოთხივე ბრეინროთი ხელშია, მაგრამ მეორე სართულზე მიდის მარტო ბრძოლა, რა ხდება? სხვა შევიდა უკვე. ოთხივე ბრეინროთი უკვე უჭირავთ ხელში საინტერესოა მოთხიდან თუ იქნება ის, ვინც ბოლომდე შეინარჩუნებს ამ ბრეინროთს. დანარჩენი, ანუ ოთხი შიგნით კარის, ოთხი მებრძოლი შიგნით დგას, სამი მებრძოლი გარედან აკვირდება რა. ვაიმე. აქ რა ხდება? ზღვის ბაზის ხო შედიან უკვე რაღაც ეგეთი ეჭვებია. ცოტა რამდენი დრო დარჩა? რამდენი დროა? 30 წამი. ვაიმე ეს 30 წამი, ეს 30 წამი გაივლის 30 საათი, ვიდრე მგონი. 30 წამი იქნება, ვფიქრები ღამატ თავში რა ვქნა, როგორ მოვიქცე. აი აქ რო დგას ეს სემი ბროსი, ეს სემი ბროსი შემომარტყავს პირდაპირ გავალ თუ არა, როგორ გადავხდი აქედან ისე, რომ სემი ბროსს გადავურჩე და ფიქრები მიდის ეს მეორე მომავალი რო წერია, ამას როგორ გადავურჩე, რომელიც შევიდა უკვე და ცდილობს? უკვე შევიდა მომავალი? ო, ერთი გაგდებიდა, დაიწყო, დაიწყო, დაიწყო. 54 მილიონი უკვე მარცხი სემი ბროსი და არ კარგად აქ 54 მილიონიანი როზიც არის ერთადერთი, ერთადერთი ხედავთ ზევით მებრძოლს, რომელსაც გაქვს უკვე. მოდის, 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 მოტო დაიძრა, მომავალი მიდის, გააჩერეს მომავალი, ტო, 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 არის ერთადერთი ბრეინროტი მიკაუტაძის. რა დროს თილის თამაშია, წად ფეხბურთი თამაში. ტო, ტო, ტო გაიტანა მიკაუტაძემ ამასობაში გოლის მაგივრად და ამას 58 მილიონიანი ტატომ წაიღო და როსი დარჩა და მოტო არის სადღაც. როსი გაიტანეს! როსი გაიტანეს! დავითიმ გაიტანა. მოტო სად არის? მოტო დარჩა დავითიმ როსი აიღო, ესე იგი მიკაუტაძემ მი და მი მა თუ როგორ იყო აღარ მახსოვს. მი მა მუ მუ რაღაც ეგ ვარიანტია. ეს რა ხდება? ვაჰ, 32 მილიონიანი ერთადერთი დარჩა მოტო ხალხო, მაგრამ ამასობაში გავიაზროთ, რომ რეალურად ეს ბაზები არ არიან დაცული მდგომარეობაში, აქ შებიან და ვხედავთ უკვე, რომ მარე შეუვარდა სხვას ბაზაზე. სხვა შეუვარდა ბაზაზე, სხვის ბაზიდან აპირებენ მოპარვას უკვე ამასობაში. ჩემ ბაზაზე აღარ არის გადმორთული, მაგრამ რადგან ჩემ ბაზაზე ერთი ბრეინროტი მაინც დარჩენილია, იქამდე თამაში ვრჩები მე პირადად, მაგრამ ისინი არ გადიან. არ გადიან და ეგ არის მსხვერპლები გახდებიან თუ არა და როდის გახდებიან მსხვერპლები ერთხელ უკვე მოხდა ხო? დავინახით აქ უკვე შევარდა მარისგან. ხო. ისევ მიდის. ისევ მიდის ბრძოლა. გენიალური. ხო, სემი ცდილობს, სემი ცეკვეს იქვე. სხვაგან რა ხდება მაინტერესებს, იმიტომ რომ ძალიან რისკავენ ეხლა ამდენი ხანი აქ რჩებიან. მაგრამ თითქოს ჩვეულებრივ მიმდინარეობს ეს რისკი, ხო? თითქოს არც არაფერი. ო, ამასობაში აქ ეგ გამოჩნდა საბას ბაზაზე, რომელმაც ვერაფერი ვერ მოიპარა. მაგრამ მაინც. არის არეგულური ამბავი. ოპა. ოპა, იცი. აა, ისე ალო? ელო. გაიტანეს მოტო? ვერ გაიტანე. ვიღაცას მიაქვს. ვა, სემის? არა გვიჩე სემი. შეიძლება ნუ 270 ლაიქს ავიდა. ძალიან მაგარია. და ძალიან ცუდი. შია. მეტი უნდა იყო. 270 ლაიქი. არ ვიცი. 270 ლაიქი უნდა იყოს კიდე. ეგეთი ვარიანტი. აი 2700 რო ავა, იქ უკვე მაგარი იქნება. ეგ უკვე სერიოზული ამბავი იქნება. ოპ, ოპ, ოპ. წავიდა. მოხსნეს. ვერაფერი. გაიწელა სამუდამოდ ეს ბრძოლა? ბურიტოსთვის? რო შემოდიოდი, არ ვიცი რა რო შემოდიოდი. არ ვიცი ნამდვილად რატო ვერ შემოდიოდი. და როგორ არის ეგ ამბავი მოწყობილი? ბარო, ბარო. იმერა. ხდება. ნუ ხო რა მე მგონი. აი, შემოვასწარე, წაიღე და წაიღე შენი იყოს. დიდხანს იტვირთებოდი, ხო, ეგეთი პრობლემებიც არის. დიდხანს თუ იტვირთები, უბრალოდ რიგში დგახარ და მაგის შეიძლება უფრო იყოს რა. ნუ ორი account join-ი რატო აწერი? იმიტომ რომ ორი კაცი არის რიგში მაგ ლინკზე. სავსეა სერვერი და ორი კაცი ელოდება რომ დაპატარაოდ, ვინმე გავიდეს სერვერიდან რომ შევარდეს პირდაპირ. სემი ძილს არ გვასცემს როგორც ყოველთვის. რა ხდება დემე? მიდობა. ო! ვაიმე სად აახის? აი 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 აი. всё? всё? ო, სად შეასწრო და აი პროფესიონალიზმი ჩაატარა მარიმ უბრალოდ. ორი გაიტანა? ჯიზი ბრეინროტი აიღო, წაიღო, გაანადგურა. მარი უკვე მერამდე წინა ხელზეც როგორ აანადგურა ყველა და ეხლაც გაანადგურა ყველა რა პროფესიონალი. გათამაშება იქნებაო ნუბო? ეხლა რა იყო აბა? ეს რა იყო? ე. ლეონ, ვაფშე სამივე ერთ სერვერზე ხო არ შევიდეთ ვაფშე? ვის სამივე? მე შენ და ანდრე. არა, მანებეც ერთ თავი კაცი. არა მაქვს ანდრის ნერვები არა მაქვს მე. ვატაროთ ისე ბრეინროტი. არა, იყოს მადლობა. ჩემთვის ჩემ წყნარად. ო. წაიღო. აბა რაღაცა მაგარი მაქვს უნდა გაჩვენო. ფეიკი ხო. ახ მიმოვასწარე. ანდრი სად გაქვს რა ვაფშე? რა მოვდენი ხო არ გაიჩინე? არა. ნო.